შვიდობა ძვირფასო მეგობრებო, პატივცემულო ტელემაყურებლებო, სრულიად საქართველოს მოგესალმებით და ღვთის მადლით გილოცავთ ჯვართამაღლების დღესასწაულს. ჯვარი არის მფარველი ქრისტიანეთა, ჯვარი არის შემოსურელი ეშმაკთა, ყოველი სიკეთის მომტანი ადამიანთათვის. დღევანდელ დღეს მთელი საქართველო ზეიმობს ამ უდიდეს დღესასწაულს. პირჯვრის გამოსახვით, კეთილი საქმეებით, ქართველნი არც ერთ მძიმე განსაცდელში არ დრტკებიან. აქვთ იმედი ღვთისა, აქვთ იმედი მომავლის, ერთობის, მართალი სარწმუნოებიდან მიღებული მადლის. ქართველი კაცი არის შეუდრეკელი. მას ვერ დაამარცხებს ვერავინ, რადგან მისი მცველი დედა ღვთისაა, ღვთისმშობელი მარიამი არის. ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყნის, საქართველოს კურთხეულო შვილებო, მამებო და დედებო, ძმებო, ჩვენო საყვარელო შვილებო, ღმერთი არ ჩვენთან და მისი ცხონისყოფელი ჯვარი უკუნისამდე ფარავდეს ჩვენ საქართველოს. შემოთქმილო მეგობრებო, ადამიანთა სიმრავლე არ აქმნის ჭეშმარიტებას. ადამიანთა ერთობა მართალ სარწმუნოებაში იკრებს ზეცისგან მადლს და განაბნევს ბოროტს. თუ ერთ ქალაქში რამდენიმე მართალი ადამიანი ცხოვრობს, ღმერთი ამ ქალაქს ფარავს და იცავს ყოველგვარი ბოროტებისგან. არ შეგაშინოთ არც მატერიალურმა სიდუხჭირემ, არც სიმცირემ, რადგან ქართველი ერი დღემდე მოვიდა არა სიმრავლის წყალობით, არა რაიმე სხვა ძალის წყალობით, არამედ საქართველო მუდამ იყო მართლმადიდებლური წმენით, ღვთისმშობლის საფარველით, ქართველ მართლმადიდებელ ცხებულ მეფეთა და უწმიდეს და უნეტარეს პატრიარქთა ერთობით, ქართველი ერის, თავადების, გლეხების, მეომრების, შრომელი ხალხის ერთობით. დღევანდელ დღეს რაც ხდება საქართველოში, ეს არაფერს არ ნიშნავს. ეს არის გამოცდილება. უფალი გამოცდას გვიწყობს მიწაზე, რომ ჩვენ დავინახოთ ვინ ვართ სათითაოდ, რას წარმოვადგენთ და თუ ჩვენ სულმოკლეობას ვიჩენთ გასაჭირში, ეს ჩვენი პირადი ცოდვაა, მაგრამ საქართველო მაინც დაუმარცხებელია. საქართველო ყოველთვის დაუმარცხებელი იყო, არის და იქნება. ჩემო საყვარელო ქართველებო, ჯერ კიდევ ამ უღმერთო მე-20 და მე-21 საუკუნეშიც კი ღმერთმა მოგცა ისეთი დიდი წმინდანები, როგორებიც იყო მათ შორის აი ამ ცოტა ხნის წინათ წმინდანთა რიგებში შერაცხილი ღირსი მამა გაბრიელი, აღფსარებელი და სალოსი. დადიოდა აი აქ რუსთაველის პროსპექტზე და მოუწოდებდა ქართველებს, ქართველო დედებო, ნუ მოკლავთ საკუთარ შვილებს, ნუ გაიკეთებთ აი ამ საშინელ აბორტს, გადაარჩინეთ საქართველო დაღუპვისაგან. დღესაც მოგვიწოდებს მამა გაბრიელი თავისი დიდი წინასწარმეტყველებით, რომ არის ჟამი ძალიან მძიმე და ქართველებმა უნდა გაამზადონ ტახტი მართლმადიდებელი ცხებული მეფისათვის, იმისათვის რომ საქართველო გადარჩეს და ბოლო ჟამს გაუძლოს ყველა დარტყმას, როგორც მესამე მსოფლიო ომი გადაულის და გადმოულის საქართველოს, როგორც ნათქვამია ერთ-ერთ წინასწარმეტყველებაში, ქართველი ერი მაინც მედგრად იდგება. დღევანდელ დღეს ჩვენ შევიყარეთ აქ არა იმისთვის, რომ მოვილხინოთ, მაგრამ ქართველი კაცისთვის სიმღერა არ არის მხოლოდ მოლხენა. გლეხი, როდესაც თავის სამუშაოებს ატარებდა, ძიმე ფიზიკურ სამუშაოებს, მაშინაც ბღეროდა. როცა მტერი შემოესეოდა,
ხმალი ეკიდა, მაგრამ მაშინაც მღეროდა. ჭირი იყო, მაშინაც მღეროდა იმ სიმღერას, ვისაც ჭირის უფალს მიცემდა შვებას და იმედს და სასოწარკვეთიდან იხსნიდა. ამიტომ ჩემო საყვარელო დებო და ძმებო, ქართველებო, დღევანდელ დღეს ჯვართამაღლების ამ უდიდეს დღესასწაულზე შევიყარეთ. მართალია მცირე ქართველობა, მაგრამ ქართველნი ხო მაინც მცირენი ვართ მთელ მსოფლიოში, მაგრამ გვაქვს დიდი გული და გვყავს ჩვენი დედა ღვთისმშობელი 100,000 მოწამე ზეციდან 6,000 ღირსმოწამე გარეჯელი, დიდმოწამენი დავით და კონსტანტინე, შალვა, ბიძინა, ელიზბარი, დიდმოწამე დედოფალი ქეთევანი, შუშანიკი და მრავალი მეფე. სოფლიოს არც ერთ ქვეყანას არ აყავს იმდენი წმინდა მეფე, როგორც საქართველოს. დაბოლოს მინდა გითხრათ, რომ ამ დუხჭირ ჟამს, როდესაც ქართველებს პოლიტიკურადაც ვერ გაურკვევიათ რა გზით იარონ, დასავლეთს შეუერთდნენ თუ აღმოსავლეთს, ჩრდილოეთს თუ სამხრეთს, მაშინაც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი იმედი, ჩვენი დამხმარე, ჩვენი გამარჯვებელი იყო ყოველთვის არა დასავლეთი, არა აღმოსავლეთი, არა ჩრდილოეთი და სამხრეთი, არამედ სწორედ ჯვარი უფლისა, რაც გამოსახავს სწორედ ამ 4-ვე კუთხეს. ჯვარი უფლისა და თვითონ უფალი ჩვენი იესო ქრისტე, რომელმაც ამ ჯვარზე მოკლა სიკვდილი და აღდგომით ყველა მორწმუნეს მიანიჭა აღდგომა. მრავალეროვნულია ქართველი ერი, მრავალი რელიგია, მრავალი საუკუნე მოდევს ამ ქვეყანას, მაგრამ ყოველთვის ყველა რელიგიის და ყველა ეთნოსის წარმომადგენელი ხედავდა, რომ საქართველოს ყავდა უფროსად დადგენილი ყოველთვის მართლმადიდებელი ცხებული მეფე. ეს უკვე ყველაფერს ნიშნავდა. მათ ყველა მიცოდა, რომ ეს იყო ერთადერთი გადამრჩენი სარწმუნოება. მაგრამ ღმერთს მიწაზე ისე აქვს დადგენილი, ღვთისმშობლის წილხვად ქვეყანად ყველა არ უკურთხებია, საქართველო აკურთხა. აქედან გამომდინარე, ყველა რელიგიას მოუწოდებს, რომ მიხვდეს სად არის გადარჩენა, არა ძალადობით, არა იძულებით, არა ძალით ძალად მიყვანით სარწმუნოებაში, არამედ სიყვარულით, სინანულით. ადამიანი როდესაც დაფიქრდება და მიხვდება, რატომ გადმოდის ღვთაებრივი ცეცხლი იერუსალიმში აღდგომის წინადღეს მართლმადიდებელთა გასახარად, როდესაც ყველა დაფიქრდება, რატომ არის ეს რწმენა ერთადერთი განუმეორებელი, რატომ მოვიდა საქართველო დღემდე, ეს პატარა ქვეყანა, ამდენი სხვადასხვა მტერით გარშე მორტყმული, როგორ გაუძლო, როგორ უძლებს დღესაც, აი ეს არის სასწაული, ეს არის ჩვენი რწმენის დიდება. ამიტომ ჩემო მეგობრებო, ამ მცირე შესავლით მე მინდა ყველას გაუწყოთ, რომ დღევანდელ დღეს კიდევ ერთი ქართველი, მართლმადიდებელი ქრისტიანი, მაგრამ ყველა ადამიანის მოყვარული, ყველასთან სიკეთის მაძიებელი და დიდი მოჭირნახულე, დიდი ხელოვანი ბატონი ნიკო ნადირაშვილი ჩამობრძანდა ამერიკიდან. იგი იმყოფებოდა იქ 20 წლის განმავლობაში ემიგრანტად, მაგრამ თავისი ხელოვნებით დღედაღამ საქართველოს სიყვარულს თესავდა. და დღევანდელი დღე, ეს კონცერტი ეძღვნება სწორედ ამ ერთი დიდი ქართველის ძალისხმევას, რომ ეს მცირე, გათითოკაცებული საქართველო ერთ მუჭად შეკრას. ერთ დღეში არაფერი გამოვა, რასაკვირველია, მაგრამ ჩვენ ვიწყებთ ამას ჯვრის ძალით და ჯვრის ძალით მიიღებს ძალას ბატონი ნიკო და ყოველი ქართველი, რომელიც შეუდგება საქართველოს გადარჩენის გზას. გადარჩენა კი იწყება სინანულით, საკუთარი ცოდვების მონანიებით, თვით განწმედით და არა სხვაზე ბრალობით. ჩვენ უნდა ისევ შევიყვაროთ ყველა ერი, ყველა ადამიანი, გამოვიდეთ იმ მდგომარეობიდან, როცა კაცი კაცს განიკითხავს, სიძულვილში იმყოფება
როდესაც მას გასაჭირი აქვს მატერიალური შეიძლება, მაგრამ რატომ დაუშვა უფალმა მის თავზე, ეს უნდა გამოიძიოს. აი რატომ დაუშვა? უფალი ბრძანებს ყოველმა ადამიანმა, ვისაც უნდა სიკეთე ამ ქვეყანაზეც და იმ ქვეყანაზეც, უნდა ეძიოს სასუფეველი ღვთისა და სიმართლე მისი და ესე ყოველი მოგეცემა თქვენო. ანუ ყოველივე რაც გაკლიათ მატერიალური ნებისმიერი გასაჭირი, რითაც არის თავს მოხვეული, ეს არის იმის გამო, რომ ქართველი ერი უნდა ეძიებდეს უფრო მეტად სასუფეველს ღვთისას და სიმართლეს მისას აი აქ მიწაზე თავის გულში. ჩვენს წინ მეგობრებო არის მუზეუმი, სადაც იმყოფება მსოფლიოში ყველაზე დიდი ორი სიწმინდე, ანჩის ხატის ხელთუქმნელი ხატი და აწყურის ღვთისმშობლის ხატი. თქვენ ალბათ ყველამ კარგად გაიგეთ ამ დღეებში, როცა უწმიდესის და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, ცხედა-თბილისის მთავარეპისკოპოსის, ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის დიდი მეუფის, მამისა ჩვენისა ილიას განწესებით დაიწერა ამ ხატის ასლი და დაბრძანდა სამების კათედრალურ ტაძარში. შემდეგ წაბრძანდა ეს ხატი იერუსალიმში, საიდანაც წმინდა მოციქულმა ანდრიამ ჯერ კიდევ პირველი საუკუნის 35 წელს ჩამოაბრძანა იგი. წარმოიდგინეთ ქართველებო, დღემდე ჩვენ ეს არ ვიცოდით. გამოდიოდა ისე, რომ პატივს არ ვცემდით, უგულებელ ყოფდით იმ ხატს, რომელიც პირველ საუკუნეში ღმერთმა გვარგუნა და ღვთისმშობელს უთხრა, უბრძანა ქრისტემ, რომ ეს ხატიო იქნება მცველი ქართველი ერისა უკუნისამდე ჟამთაო. და როგორ გაყოფილიყო ჩვენი მცველი, ჩვენი მფარველი, თუ კი მუზეუმში გვაქვს გამოკეტილი, მისი ასლები არც ერთ ტაძარში არ იყო დაბრძანებული, მაგრამ დღეს უწმიდესის კურთხევით აღსრულდა სამების ტაძარში შეგიძლიათ მოილოცოთ აწყურის ღვთისმშობლის ხატი და ანჩის ხატი. რატომ ვერ გამოგვაქვს მუზეუმიდან, რადგან უფალი ელოდება თქვენს მეტრწმენას. ჩვენ ვერ გავხდით ღირსი, ეს ორი უდიდესი მსოფლიო სიწმინდე ქართული ტაძრების, ესე იგი ტაძრებში დაბრძანებულიყო და გველოცა მათ წინაშე. მუზეუმშიც კი ვერ მივდივართ ნორმალურად, რომ მოვინახულოთ ეს ხატები და გულში მაინც ვილოცოთ მათ წინაშე. ამაში ვინ არის დამნაშავე? ამაშიც ჩრდილოელი, მეზობელი, დასავლელი თუ სამხრელი? ეს ხო ჩვენი ქართველების ნება, მაგრამ არა, ღმერთი გეუბნება, რომ ჯერ განიწმინდე, ჯერ გახდი ღირსი, მერე გამოვალო იქიდან. ჩემო საყვარელო მეგობრებო, დღეს მე ამი დავამთავრებ ამ შესავალ სიტყვას და ვევედრები მაღალ ღმერთს, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელ მარიამს, ცხოველმყოფელი ჯვრის ძალას, რომ ყოველი ქართველი გახდეს ძლიერი მორწმუნე, ყოველი რელიგიის შვილი ჩვენს მიწაზე სხვა რელიგიის გახდეს აი ამ გზით მოსიარულე, რომ ქართველმა ერმა ბოლო ჟამს დაამტკიცოს მთელი მსოფლიოს წინაშე ერთადერთი მართალი, მართლმადიდებლური სარწმუნოების დიდება, რათა გადარჩეს ყოველი ჩვენთაგანი, ჩვენი სულები, ჩვენი შვილები მარადიული სასუფევლისთვის. ბატონ ნიკო ნადირაშვილს კი ვუსურვებ თავისი მტკიცე გადაწყვეტილება ქართველი ერის გაერთიანებისა უფლის მადლით მოეყვანოს სისრულეში, ებრძოლოს მედგრად, არ შეშინებოდეს არაფრის ამ ქვეყანაზე, რადგან გეშინოდეთ მხოლოდ ღვთისა არის ესეთი სწავლება. დანარჩენი შიში უჯეროა. ღმერთია ჩვენთან, ჩემო საყვარელო ქართველებო და უკუნისამდე მისი მადლი არ მოკლებოდეთ. ამინ.